დიახ, ჩვენ ვართ აი ხმაურიანა ჩემოვიჭერი არ დაიდარდოს პირდაპირ ეთერში, ჩვენ ვართ ყველგან იქსადაც საქართველოს. შეიძლება, შეიძლება პრინციპში ესე მუსიკალურად გავაფორმოთ თან ჩემი საუბარი ფონად. მოკლედ მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ და დღეს ალბათ გახსოვთ, რომ არის პარასკევი. პრინციპში დღის განმავლობაში ჩვენ არაერთხელ დავაანონსეთ ის, რომ დღეს პარასკევია და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. ესე იგი ცოტა ადრე ვიწყებ ჩვენს გადაცემას, იმიტომ რომ სტუმრიანობაა ჩვენს ტალღაზე და ძალიან ბევრი ახალი სიმღერა დაპრემიერდება და ძალიან ბევრი ცოცხალი შესრულებაც გველოდება გადაცემის ფარგლებში. ახლა სულ წარმოგიდგინო ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები, ორი უნიჭერესი მუსიკოსი, ეს გახლავთ ირაკლი მეტრეველი და ვახო ჟორჟოლიანი. მივესალმები ჩვენ სტუმრებს საღამო მშვიდობის, დღე მშვიდობის, საღამო მშვიდობის და როგორ ხართ, როგორ განწყობაზე იმყოფებით ირაკლი? ძალიან კარგ განწყობაზე ვართ. მივესალმები თქვენს მსმენელს, მივესალმები სრულიად საქართველოს. და დღეს დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. მადლობა ვახოს და ყველა ჩემს მეგობარს მუსიკოს, ვინც დაგვიდგა გვერდში და დაგვეხმარა ჩვენი სიმღერების ჩაწერა. სამწუხაროდ დღეს აქ არ იმყოფება ირაკლი ზიბზიბაძე, ვინც ის სადაც წერთ სტუდიაში და ვინც გვიკეთებს არანჟირებას. მოვიკითხოთ ეთერიდან, ხო? ალბათ გვისმენს, ხო? ალბათ გვისმენს და ირაკლი თუ გვისმენს. მოგესალმებით აქედან, რადიო არ დაიდარდეს ეთერიდან. Ну, შემდეგში ალბათ იმედი მაქვს ყველანი. მეც იმედი მაქვს, რომ შემდეგში ეხლა მზადდება კიდე, ანუ რამოდენიმე სიმღერა სვამთავრებთ უკვე, მასტერინგი დარჩა. ირაკლი, ესე იგი დღეს ფაქტიურად დებიუტი შედგება, ხო, თქვენი, ანუ აუდიო ვერსია, ანუ პირველი ფაქტიურად, რომელიც ჩაიწერა სტუდიურად, გაჟღერდება ჩვენს გადაცემაში. ანუ პირველად ხართ ჩვენი სტუმრები და ჯერ მინდა ესე თქვა დებიუტი მოგილოცოთ. ყველა ის ადამიანი, ვინც ახლა გვისმენს და უსმენს ყურადღებით ჩვენს გადაცემას, მე მინდა მიუმართო მათ, რომ ყურადღებით მოისმინონ თქვენი მუსიკალური ნომერი და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი გულშემატკივარის გაგიჩნდება ჩვენი რადიო ეთერის მეშვეობით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა თქვენ, რომ ეძლევა ქართველ მსმენელს და ქართველ შემსრულებელს იმის საშუალება, რომ თქვენი ეთერის მეშვეობით გაჟღერდეს ბევრი ახალი კარგი სიმღერა. ჩვენ ზოგადად ნიჭიერ ადამიანებს გვერდ შეუდგევართ და ალბათ ესეც უნდა იყოს, არა? ირაკლი, მე მაინტერესებს აი თქვენი ისტორია, ასე ვთქვათ. იცით როგორ არის? ახლა ჩემი ისტორია არ არის ძალიან საინტერესო, ვინაიდან მე ვარ ის 90-იანების ადამიანი. ესე იგი თქვენ ჩემი თაობის წარმომადგენელი ხართ, 90-იანი წლების გახსენებაში ვარ. ბავშვობა სამწუხაროდ ომის მეტი და ესეთი სამოქალაქო უშუქობა, მაშინ სხვათა შორის იყო მარტო мама ჩემის რადიო იყო, რაც ძალიან გვახალისებდა და გვართობდა და ძალიან ცოტა იწერებოდა სიმღერები, ინფორმაცია, ну, ინტერნეტი რა თქმა უნდა არისო. და მახსოვს, აი თუ ვინმეს ქონდა კასეტა მაგალითად აუ ბობ დილანის მაგარი სიმღერა, მაგრამ აუ მათხოვე მომასმენი და მივდიოდით ესე გამოვარცხნედით ერთმანეთს და რაღაც აუ მაგნახე ეს სიმღერა გავარჩიე, მაგარი აკორდია და აუ მასწავლე და რაღაც ეს ერთმანეთთან და იყო ძალიან დიდი ენთუზიაზმი. ანუ ყველაფერი რაც მაშინ კეთდებოდა, მე ვფიქრობ, რომ კეთდებოდა უბრალოდ სუფთა გულით და ენთუზიაზმით, იმიტომ რომ მაშინ წარმოუდგენელი იყო, რომ რაღაც ჯერ ერთი ყოველას ყავდა ბენდი, აი ვახო დამეთანხმება. მაშინ სირცხვილი იყო, რომ არ ყოლოდა ბენდი, რა, მე ჩემი ბენდს გაუმარჯოს, როგორ აქ კარგად ბენდი ყავს, კი ძმაო მაგარი ბენდი. და ყველა ვცდილობდით, რომ დაგვეკრა ბევრი სიმღერა, რაღაც დაგვეწერა სიმღერები. ზოგი ინგლისურად. ანუ მუსიკალური განათლება გაქვთ და ის პირველი ნაბიჯები რომ გავიხსენოთ. მე როდესაც წავედი საბერძნეთში, მე რაღაც პერიოდი 2003 წელს წავედი საბერძნეთში და 6 წელი ვიცხოვრე საბერძნეთში, ჩავაბარე მუსიკალურ კოლეჯში, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო ვერ დავასრულე სწავლა, იმიტომ რომ ძალიან დიდი გადასახადები იყო თან პარალელურად მიწევდა მუშაობა იმისთვის, რომ გადამეხადა ეს სწავლა რაღაცა და ვერ ვახერხებდი, ანუ ვერ სამწუხაროდ ვერ დავამთავრე, მაგრამ ძალიან ბევრი რაღაც ვისწავლე და ძალიან ბევრი კარგი მუსიკოსი შემხვდა ზოგადად აი ჩემი კარიერის მანძილზე. აი შეგვიძლია გავიხსენოთ ერთ-ერთი მუსიკოსი, რომელიც დაგიდგა გვერდში. ეს არის არაჩვეულებრივი გიტარისტი ქართველი, გია ფეიქრიშვილი. გია ფეიქრიშვილი აი ძალიან ძალიან ნიჭიერი და კარგი ადამიანი,
რომელიც მახსოვს რომ ანუ პირველად რომ მივედი გიასთან და რომ უთხარი რომ ამეცადინე ეს ალბათ ადრე იყო იმიტომ რომ გია წლები ამერიკაში მოღვაწეობდა ეხლა ბოლო პერიოდი აქ იყო კი ამერიკაშია ან იყო ჩამოსული ნახე ეხლა მე მგონი ის ისევ მიდის მე მგონი იტალიაში და ისევ მიდის ამერიკაში და მახსოვს რომ მივედი გიასთან მეთქი გია ამეცადინე აი გიტარა მინდა რაღაცა მოკლედ რომ ეძინა მოკლედ გიტარა მესისბრებდა და ერი კლეპტონი ხო და დავიწყეთ მე დაგია მეცადინეობა, ნუ გაკვეთილის ესეთი ხანგრძლიობა იყო 45 წუთი რაღაცა და მე ისე შევყევით მე დაგია რომ 3-4-5 საათი მეცადინეობდით ხოლმე, ანუ გია სუიჯდა და მე მსგავსი ანუ შემთხვევა შემსხოვრებაში არ მინახავს რომ ანუ პირველად ვნახე გიას შემთხვევაში რომ ადამიანს შეუძლია დღეში მეცადინოს 10 საათი. არაფერს არაკეთებ და გარდა იმისა რომ მეცადინეობდა საღამოზე თუ წავიდოდით სადმე გიას გავყვებოდი და ესე გავხდი გიას მარჯვენა ხელი და მოკლედ და მე ისე წავედი დაუბრუნდი საბერძნეთში და ან მოკლედ ხშირად გიწევს ემიგრაციაში წასვლა როგორც კი ეხლა უკვე რა 2008-ში 2007-ში დაუბრუნდი როდესაც მივხვდი რომ ანუ ჩვენ როგორ ვართ ადამიანები სულ რაღაცას ვეძებთ და გვავიწყდება რომ ყველაზე ის საკრალური ადგილი აქ არის და არ გჭირდება სადღაც მუდმივად წასვლა და რაღაცის ძებნა და კომერე ჩამოვედი აქ ბევრ ბენდში მონაწილეობდი და ეხლა თუ ყავთ აი თქვენი ბენდი ეხლა ამ ეტაპზე ანუ არ ბენდში არ უკრავ უბრალოდ სხვათა შორის არ დამავიწყდეს მე მინდა აღნიშნო როგორც მე მახსოვს ერთ-ერთ წელს ჩვენს დაჯილდოვებას მუსიკალურად თქვენ აფორმებდით ხო დიდი მადლობა ჩვენ მაშინ ვიყავით ბენდი Good Company აჰა მაშინ ამ ბიჭების გიტარისტი ნიკა ყარალაშვილი ექიმია და რაღაც ვერ ახერხებდა რაღაცის გამო და მე და დამირეკეს მე რაღაც 2 წელი უკრავ. ასე რომ დიდი მადლობა ესეთ ლამაზ გაფორმებისთვის და ეხლაც გავაფორმებ ჩემს გადაცემას ცოცხალი შესრულებით, ხო? რომელ სიმღერას წარმოგვიდგენთ? ჩვენ წარმოგვიდგენთ სიმღერას ესეთი ღამის ბალადა ქვია. რა თქმა უნდა სიყვარულზე, იმიტომ რომ ქართველი კაცი ან ღვინოზე უნდა მღეროდეს ან სიყვარულზე. სიყვარულზე ან ორივეზე ერთად. იმიტომ რომ ჩვენ ქართველებს ძალიან ბევრი ომი გვაქვს ნანახი და ომზე სიმღერა აღარ გინდა. თან 90-იან წლებში. სიყვარულზე და აი ორიოდე სიტყვით სანამ სიმღერას დავაპრემიერებდეთ მოხუცი ბრძენი ეს გახლავთ რიგით პირველი სიმღერა რომელიც დებიუტზე ვისაუბრეთ ჩვენ გადაცემის დასაწყისში გაჟღერდება ჩვენ სტალღაზე ამ ახალ სიმღერას მე მინდა წარმატებები უსურვო და როგორია საომალო გეგმები თქვენი. დღეს როგორც თქვენ ახსენეთ უკვე დებიუტია ამ სიმღერის მოხუცი ბრძენი მე საბერძნეთში ცხოვრების დროს მომიწია რაღაც პერიოდი წავედი ძალიან მაინტერესებდა ჩასვლა ათონის მთაზე და არის რაღაც საოცარი ადგილი სადაც რაღაც არაჩვეულებრივი ხალხი ცხოვრობს და გარემო არის აბსოლუტურად აი სამყაროს მიღმა ტექსტში არის ეს მომენტი როდესაც ხდება მოხუცი ბრძენი და გავყევი მას სამყაროს მიღმა სადაც ხარობდა სიცოცხლის ხე. აი სიცოცხლის ხე მე ვფიქრობ ძალიან ამ სიჩუმეში ხარობს რა მოკლედ ის რაც ამ ხმაურში და ქალ და მე ვიყავი პირადად იმის მომწრე რომ მე შემხვდა ესეთი ადამიანი ვინც აი საოცარი პიროვნება ბერი და მქონდა იმასთან საუბარი, წამიყვანა მონასტერში და რაღაც პერიოდი ვიცხოვრე იქ მონასტერში და აი ეს პირადი გამოცდილებით არის ეს სიმღერა დაწერილი და მაშინ მქონდა ესეთი ჩანაფიქრი რომ დამეწერა ეს სიმღერა და თუ როდესმე პირველი სიმღერა ჩემი სიმღერა გავიდა და რადიოში მინდოდა რომ მოხუცი ბრძენი ყოფილიყო და კიდევ ერთხელ მადლობა თქვენ რომ მოგვეცა ეს საშუალება, მადლობა ზიბო სტუდიოს და აქვე ისიც აღვნიშნოთ რომ მუსიკა და ტექსტი გეკუთვნით თქვენ. კი. მე ვწერ ლექსებს ბავშვობიდან და ბავშვობიდან უკრავ გიტარაზე, მაგრამ ძალიან გვიან გაჩნდა ის იდეა, რომ მაგალითად ჩემ ლექსებზე, ან ცალკე ვწერდი ინსტრუმენტალურ მუსიკას, ცალკე ვწერდი ლექსებს და ვწერ ვიდეოს. მე მომივიდა ახლა ერთობლივად უკვე. კი, მომივიდა ესეთი აზრი, რომ ესეთ სონგრაითერობის რაღაცა, შეიძლება ცოტა ხმამაღალინა თქვამია სონგრაითერი, მაგრამ ჩემს ლექსებზე ვრიღინებ იმას, რასაც ვგრძნობ მოკლედ და უკრავ გიტარაზე. უახლოეს პერიოდშიც იქნება ხო ახალი პროექტები საინტერესო. კი, ახლა მალე ვამთავრებთ ერთ სიმღერას და შემოგთავაზებთ თუ იქნება ეს ფორმატი თქვენი და რაღაც ქართული. Ну, ქართულ ენოვანი თუ იქნება. ქართულ ენოვანი და მომავალში ვეცდებით რომ ბევრი კარგი სიმღერა და ბევრი კარგი ნამუშევარი. ძალიან კარგი.
მოგაწოდოთ და დიდი მადლობა თქვენ ჩვენ თამამბზანებისთვის ირაკლი მეტრეველი ვახო ჟორჟოლიანი მადლობა თქვენ და გავაჟღეროთ სიმღერა მაშინ ხუთი ბრძენი ირაკლი მეტრეველი მოისმინეთ შეაფასეთ და რას თვარი შეიყვარეთ